მარსი მეგობრებო, ეს არის ჩვენი შინაგანი დრაივი, რო ვეძახით ხოლმე, შინაგანი აგრესია, შინაგანი ბრძოლის უნარიანობა. მარსი უხეში ენერგია არის, ცოტა უფრო თვითგადარჩენის ინსტინქტთან არის ხოლმე კავშირში. თუ არის დაზიანებული ხოლმე მარსი, ან ნეგატიური კვადრატები აქვს, ხო? აი აქ ის გაბედულება, ის სიმამაცე იკლებს და გადადის კონფლიქტში თითქოს ადამიანი უფრო მეტად და თუ არის ხოლმე ჰარმონიულად ასპექტირებული, ეს ნიშნავს, რომ ესეთი ადამიანი უფრო მოტივატორი არის სხვებისთვის, მაგალითად, მისი მოქმედება გათვლილი არის ყოველთვის, ხო, რაღაც ისეთ პრაგმატულ შედეგებს ემოდით, ესე ვთქვათ, და ამის მიხედვით ვატყობთ რაზე უნდა იმუშაოს ადამიანმა პირად რუკაში მარსის შემთხვევაში. საერთოდ ესე არ ხდება, რომ მხოლოდ ჰარმონიული ასპექტები კონდეს რომელიმე პლანეტას ხშირად, თორე როგორ არ ხდება. უმეტესად არის ხოლმე რაღაც ასპექტები ჩართული ნეგატიურად, რაღაც პოზიტიურად და აქედან ვითვალისწინებთ, როგორ მუშაობს ეს პლანეტა ადამიანთან. თუ არის ხოლმე კაცის რუკაზე, მაგალითად, მარსი ან სუსტ მდებარეობას ვიძახით ხოლმე, როცა არა მარსიანულ ენერგიებთან არის, ხო, ეს პლანეტა მაგალითად ქალურ ნიშნებში, ესე რომ ვთქვათ, ან პასიურ ნიშნებში მაგალითად, ხო? აი მან შემოდის ცოტა კომპლექსებიც, მაგალითად, აი შინაგანი კომპლექსი შეიძლება კონდეს ადამიანს, რომ ის ვერ ავლენს იმ დაცვით ფუნქციებს, მოდით ესე ვთქვათ, და აი მარსის მდებარეობით უყურებ ხოლმე სად აქვს ადამიანს აი ეს თვითგადარჩენის ინსტინქტი, ან ძლიერად, ან პირიქით მორღვეული, ხო? ანუ პირდაპირ მან გავდივართ მარსიანულ ენერგიაზე, როცა მაგალითად ან და გავიქცეთ, ან და შევებრძოლოთ, ხო? ეს მარსის ენერგია არის ჩვენთან რუკაში. სხვათა შორის არის სექსუალური ენერგია, მარსი და პირველ რიგში ხლა აი ქალების შემთხვევაში ცოტა სხვანაირად მუშაობს, მაგალითად როგორი მამაკაცი მოეწონებოდა. კაცის რუკაზე კიდევ ეს არის თვითონ სექსუალური ენერგიას როგორ ავლენს მამაკაცი. იქ ვენერა უფრო მოწონება არის და უფრო ესთეტური მხარე არის კაცისთვის, მაგალითად, ხო, ქალთან, მაგრამ მარსი ეს არის მთავარი, როგორ შეიძლება მოიპოვოს საპირისპირო სქესთან ურთიერთობა, ხო, აი როგორ შეიძლება მოაწონოს თავი, ხო? ანუ ეს მარსიანული ენერგია როგორც წესი ამ თემებს მართავს. ვენერა და მარსი ერთად, მოკლედ, ეს ლიბიდოს თემატიკის გარშემო ტრიალებს ეს ის. თვითონ ნიშნებში უკვე როგორ ვლინდება, იცი და სახლში არის ძალიან მნიშვნელოვანი მარსი და ნიშნებში და აი ორივეს ვახსენებ ხოლმე და ვიღაცას თუ ყავთ მარსი მაგალითად ვერტში და მერვე სახლში. მე ის მორიელზე და მერვე სახლზე ვილაპარაკებ, ესენი შეგიძლიათ სინქრონულად დააკავშიროთ ერთმანეთთან და ცოტა მიხვდეთ უფრო როგორ მუშაობს ეს სინთეზი. მარსის ძლიერი მდებარეობები განსხვავდება სუსტი მდებარეობისგან, მაგრამ თავისი მინუსებიც აქვს ძლიერ მდებარეობას.